Asus N550 სერიის ლეპტოპები მსგავსი გარეგნული იერის მიუხედავად, სხვადასხვა კონფიგურაციით და ფასით არის წარმოდგენილი ბაზარზე. ამ შემთხვევაში ჩვენ გაგაცნობთ N550GK SNO14H-ს. ეს არის მაღალი წარმადობის მქონე მულტიმედიური ცენტრი თამაშების მოყვარულთათვის. Full HD დისპლეით და ძლიერი გრაფიკული მონაცემებით. ლეპტოპს საკმარისად კარგი მონაცემები აქვს იმისთვის, რომ გაუმკლავდეს თქვენს ნებისმიერ დავალებას პრობლემების გარეშე. მეოთხე თაობის Intel Core i7 პროცესორი 2.44 გიგაჰერცის სიხშირით. ოპერატიული მეხსიერება 8 გიგაბაიტი DDR3. ასევე ამ მოდელში გვხვდება გამოყოფილი გრაფიკული ადაპტერი NVIDIA GeForce GTX 850M, რაც ლეპტოპის ძლიერ მხარედ მის გრაფიკულ შესაძლებლობებს ნამდვილად აქცევს. IPS ტექნოლოგიაზე დამზადებული 15.6 ინჩიანი ეკრანი გადმოსცემს იდეალურად მკაფიო და გარჩევად გამოსახულებას. ასევე უნდა აღვნიშნოთ, რომ ეკრანს აქვს ფართო ხედვის კუთხეები და ანტიამრეკლი ზედაპირი. Sonic Master Premium-ის ტექნოლოგიის დამსახურებით აუდიო ჟღერადობა არის ძალიან ღრმა და კარგი ხარისხის. აუდიოს დამუშავება ხდება Max Audio Master-ის მეშვეობით, ხოლო Audio Wizard-ით შეგიძლიათ ისარგებლოთ ავტომატური პარამეტრებით. მოკლედ, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის საკმაოდ მძლავრი ნოუთბუქი, რომელიც გამოადგებათ როგორც გეიმერებს, ასევე გრაფიკაზე მომუშავე ადამიანებსაც, რაც მთავარია მისაღებ ფასად.